σε βουλή. Ξέρεις ότι αυτή που έκλειπα εις αρισάμια τα σουάζε δεν είναι τη λεψή να γουρνάτε βάσια με φλιαρά όλους με τσουένι καλούρατ μη σάρτσι μου νεβά τσουένς σας τα διαλούρατ και έγρασες τσλέντι τα μη στεσί μη σας σουάζε. Τρέχει τσουένς άρμα ο Ατγινέτ, άτσαρμα ο Ισακατόλωση, άχαλη. Ახალი კომპონენტი ეს არის სასტუმროს ინდუსტრიის განვითარების კომპონენტი, აღნიშნული კომპონენტის დახმარებით იმ კომპანიებს, იმ ბიზნესმენებს, ვისაც უნდათ სასტუმროების ბიზნესის განვითარება შესაძლებლობა ექნებათ, რომ მიიღონ სახელმწიფოს მხრიდან კომერციულ ბანკში აღებული სესხის პროცენტის თანადაფინანსება პირველი ორი წლის განმავლობაში, ასევე თანაუზრუნველყოფა სესხის 50%-ის ოდენობით. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ აღნიშნული კომპონენტი ეხება არამხოლოდ ახალ სასტუმროებს, არამედ იმ სასტუმროებს, რომელიც დღეს უკვე არსებობს, თუმცა უნდათ გაფართოვება შესაბამისად ის იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ დღეს არსებულმა ბიზნეს მოთამაშეებმა ასევე გააფართოვონ და გაზარდონ თავიანთი ბიზნესი. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ პროექტის მიხედვით ჩვენ ხელშეუწყობთ ასევე საერთაშორისო ბრენდის შემოსვლას და იმ ფრანჩიზის გადასახადს, რომელიც საერთაშორისო ბრენდის შემოსვლას მოჰყვება ხოლმე პირველი ორი წლის განმავლობაში გარკვეული ლიმიტის ფარგლებში დავაფინანსებთ. Დღეს ტურიზმი 180.000-ზე მეტ სამუშაო ადგილს ქმნის, ეს არის 1.8 მილიონის შემოსავალი ჩვენ ქვეყანაში, საგადახდელო ბალანსში და შესაბამისად ჩვენი სტრატეგიის მიხედვით იმისათვის, რომ ჩვენ 5.500.000.000 მივაღწიოთ საგადასახდელო ბალანსში შემოსავალს და 330.000 ადამიანზე მეტი ყავდეს დასაქმებული ტურიზმის დარგში, რა თქმა უნდა ესეთი წამახალისებელი პროგრამები შეიქმნება და ხელი შეეწყობა ტურიზმის განვითარებას.